სასწავლებში იგრძნობა საახალწლო განწყობაგ თავაზობენ ულამაზეს საახალწლო ღონისძიებებს, სპექტაკლებს, კონცერტებს. დღეს უკვე ჩვენ ნახეთ ორი სპექტაკლი, ერთი იყო სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეებისაგან დადგმული ულამაზესი ზღაპარი, მეორე პირველი გიმნაზიისაგან მომზადებული მაკნატუნა და ორივე სპექტაკლი იყო საოცრად თბილი, საოცარი არტისტიზმით ახსავსე. ეს არის როგორც მასწავლებლების, ასე მოსწავლეების შემოქმედებითი უნარების ზეიმი და განსაკუთრებულ განწყობას უქმნის მშობლებსაც, მასწავლებლებსაც და ზოგადად საგანმანათლებლო სისტემას. მინდა ყველა ბავშვს, ყველა მშობელს, ყველა მასწავლებელს მიულოცო ახალი წელი და ვუსურვო, რომ სულ ასეთ ლამაზ ზღაპრებში ეცხოვროთ. დღეს კლასიკურ გიმნაზიაში მოხდა ორი ინტეგრირებული ღონისძიების, საშუალო სპექტაკლების ჩვენება. იყვნენ ჩართული ყველა ბავშვები, მათ შორის ჩვენი სკოლის სპეციალურ საგანმანათლებლო საჭიროებების მქონე და ეს არაჩვეულებრივია შემოიტანეს საშობაო განწყობა და მნიშვნელოვანი ის, რომ ინტეგრაცია სწორედ ასე ხდება ამ ბავშვებს შორის. ძალიან კარგი სპექტაკლი იყო, კარგ განწყობაზე დავჩი და რა ვიცი, ყველა სულოცავ.